Амдулат Олас Ктховот Ром Мобзанде Тарчев, Пендагуич Ирон Хари, Ориве Бюлетен Широгорц, Мажоритарс, Батон Алекос, Асеве Миндак Ктховот Ром, Имшем Тховашицкий, Тут. Рамбениме ძალიან მნიშვნელოვან საკითხს, რომელიც ფიქრობ თქვენთვის ძალიან საინტერესო იქნება. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ ეს იყოს ასეთი. Მისაწერდა ეხლა გინდა ჩვენ გაიგო პარლამენტის ამორჩევლის პრობლემა. Პირველ ყოვლისა მინდა მადლობა გადაუხადო ამ ადამიანებს იმისათვის, რომ დღეს მობძანდნენ, კვირა დღეა და შეწუხდნენ და მოვიდნენ ჩვენთან შეხვედრაზე. Პრობლემები ძალიან ბევრია, კონკრეტულად ის რაც რაიონს აწუხებს და გარდა ამისა მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი იტყვიან ყველა იმ პრობლემას, რომელიც აწუხებს მთელ საქართველოს. Ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ადამიანებს ესმით ძალიან კარგად, რომ ადგილობრივი და ლოკალური პრობლემები ვერ მოგვარდება, თუ ქვეყანაში არ მოხდა რეალური სისტემური ცვლილებები და ქვეყანაში არ მოვიდა პარლამენტში და ხელისუფლებაში ისეთი ძალა, რომელსაც შეუძლია ქვეყანას სწორგზაზე დააყენოს, ეკონომიკა განავითაროს და ამ ადამიანების პრობლემები შესაბამისად მოგვარდეს. Ასე რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ძალიან საინტერესო საუბარი გვექნება, დარწმუნებული ვარ, რომ ეს ადამიანები აუცილებლად ხარს დაგვიჭერენ. Мажоритарный депутат აგრძანდება, რომელიც აქ ცხოვრობს ამ რაიონში, იცის ამ ადამიანების გასაჭირი, ყველა პრობლემა, რომელიც მათ აქვს და ჩვენ ყველანაირად ვეცდებით, რომ ამ ადამიანებმა იგრძნონ, რომ მათი ხმა პარლამენტში იქნება ძალიან ხმამაღალი.